Yo guys, morgen sind wir mit meinem Crazy Mann, der Geschenk hat aus dem Trat genommen, der Clash Royals. Dres und der Gauss, der Test Zalian, der Gauss, der Gauss, der Gauss, der Magical Chest, der Lightning Chest, Zalian, der Chest, der Bia. Es ist surprise, dass der Clash Royal Mann, Zalian, der Gauss, Zalian, der Gauss, der Gauss, der Gauss, der Gauss, der Gauss, der Lightning Chest, der Gauss, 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 der Akshagulia shotsalot Heals Peli, nakhot ramoa amoa mis magirat, Giant-i amoida 20 mshvenieria, ekha shotsalot ghamurebi, amoida Skeleton Barreli, romelits agvchirdeba da modit kide shotsalot es da amoida elitebi mshvenieria, romelits autsilvat dagvchirdeba shotsalot Giant-i am shotkhovashi Elixir Collector-i amoigdo da modit Elixir Collector-i shotsalot da amoida Bomb Tower-i. Mshvenieria zalyan kargi, akhla ki gadavidet chvens Magical Chest-ze da nakhot tu ra mogiva Magical Chest-chi da ikneba gagvimartlos da raime tsesieri kardebi amovides da davitsqot megovrebo unda amovides, ratkomaunda 1320 goldi, 100 tsari mshvenieria 1320 goldi, shemdegi aris megovrebo archerebi 31, shemdegi aris Goblin Gang-i 31, nakhot shemdegi ra ikneba ghamurebi 38, zhan bevri amovdis ghamura amoledros, mushketeri amovida 8. შემდეგი არის ჯაიანთი 9, შენიერია, შემდეგი არის ჰოგრაიდერი 10 ძალიან კარგი და ბოლოს ამოგვივიდა ეპიკ კარტი X-Bow 5. შენიერია, შენიერია, რატომაც არა გვაჩუქა და გაიმეტა ეს შესტები ჩვენთვის და ძალიან კარგია. ახლა კიდე გადავიდეთ და რაღაც ჩელენჯია თუ არ ვწდები, მოდით გადავიდეთ მარჯვენა მხარეს. და არის რაღაც ახალი ჩელენჯი, მართალია რაღაც გარკვეულ მაგარპრის არ გვაძლევს, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა დავალაგოთ დექი და ნახოთ თუ რა გამოგვადგება. აქ რა თქმა უნდა ვოლკირიე ჩვენი საყვარელი კარდი, ამ შემთხვევაში კიდე გამოგვადგება ჩველი ინფერნო და ჯე ფაიერბოლი ჩავსვათ, ასევე ინფერნო ჩვენი, რომელიც რა თქმა უნდა აუცილებელია. შემდეგ ჩავსვათ აქ რომელიმე ეპიკ კარდი მიგოვრება, მოდით იყოს ეს ჩვენი გოლემი. შვენიერია, რა თქმა უნდა აქ ლეჯენდარს ვერ ჩავსვათ. შემდეგ იყოს უიჩი, გამოგვადგება გოლემთან. აქ ასევე გამოგვადგება ზაპი, რომელიც რა თქმა უნდა აუცილებელია. შემდეგი მოდით მეგობრებო ჩავსვათ, რავი, რომელი კარდი ჩავსვათ, იმიტომ რომ ეპიკები არის და არ არის ჩვენი ლეგენდარი კარტები. ჩავსვით პეკა და ერთი კარტი შეგვიძლია კიდე ჩავსვათ და მოდით მეგობრებო ეს იყოს ჩვენი ჩვენი მოდით იყოს მეგობრებო ჩვენი ნაითი. მშვენიერი კარდია, იმიტომ რომ ღირს 3 ელექსირი და გავაკეთოთ ერთი შეტევა და ნახოთ თუ როგორ შეუტევთ, თუ მოვიგებთ თუ არა და ასე შემდეგ. მეგობრებო, ასევე მინდა გითხრათ, რომ როდესაც აი წინა ვიდეო როდესაც დავდე, ძალიან კაი ნახვებს დავიდა, მადლობა თქვენ და ბევრ ლაიქებს დავიდა. და როდესაც დავდე, საღამოთი, მაგ საღამოს ამოწვევდი მონეტიზაციას, ხანდახან თიშავენ ხოლმე, YouTube-ი თიშავს, არ ვიცი რატომ ბოლო დროს რაღაც პრობლემები იქნება და თიშავს ხოლმე ხანდახან მონეტიზაციას ვიდეოზე ავტომატურად. Ну შევედი რომ შემოწვევინა და რას ხედავ. ამდენი ვიდეო მაქვს 100 ვიდეოზე მეტი მაქვს დადებული და ყველა ვიდეოზე, აბსოლუტურად ყველა ვიდეოზე გათიშულია მონეტიზაცია. წარმოიდგინეთ ჩემი რეაქცია რა იქნებოდა. Ну რა ვიცი, დაინტერესდი თუ რატო იყო ასე, როგორც იცი თუ არ Airis პარტნიორი, რუსული კომპანია. და მომწერა email-ზე რომ იყო რაღაც სანქციები ასე რომ თქვათ და უნდა გამოერთოთ ყველა არხზე მონეტიზაცია. ძალიან ცუდი მეგობრებო, თუ ერთთან ხართ, რომელიმე ხართ YouTuber-ი, თქვენ შეგეხებოდათ ეს ყველაფერი, ძალიან გაუბრაზდი ასე რომ თქვათ. ეხლა კი ვეძებ ახალ პარტნიორს, ნახოთ რა იქნება და რავი, ძალიან ცუდი იყო ეს შემთხვევა, როდესაც დავინახე რომ მონეტიზაცია იყო ყველა ვიდეოზე გამორთული, როდესაც გთხოვთ რომ დააკლიკოთ რეკლამებზე და წარმოიდგინეთ, აი აზრი აღარ ქონდა, როდესაც შევედი თან 00 ეწერა უკვე დოლარი და რავი, ძალიან ცუდი იყო ეს ყველაფერი, მაინც ელემენტარული რაღაც შემოსავალია და ტილო რო რაღაც დააგრო და რაღაც ელემენტარული შეიძინო არხისთვის და რა ვიცი. ასეა და ასე მეგობრებო ჩვენი საქმე. Ну გადავერთოთ აქ შეტევაში, როგორც ხედავთ, ჯერჯერობით კარგად მივდივართ, იმიტომ რომ მოწინააღმდეგეს თაუერი არის 880, აქ რა თქმა უნდა ფაიერბოლი განადგურებს ჩვენს ბარბარიანებს, მშვენიერია ძალიან კარგი და აქ გვაქვს შანსი რომ ეს შეტევა რა თქმა უნდა მოვიგოთ. მოდით მეგობრებო აქ დავუსვათ ნაითი და ასევე საჭიროა პეკა, იმიტომ რომ ჰოგრაიდერი მოი ანუ მოკლას ოგრაიდერი, როგორც ცით პეკა არის საკმაოდ ძლიერი და აქ უჩი გამოგვადგა, იმიტომ რომ დაფრიზა ჩვენი თაუერი და ჩვენი კარტები. ჩვენიერია, ჩვენიერია, არა უშავს 1000-ად ჩამოგიყვანა, მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ დიდი შანსია რომ ეს შეტევა მოვიგოთ. აქ გადავდივართ დიდი ძალების შეტევაში და ჩვენიერი აქ ბარბარიანები მოკალით, აქ მოდით მეგობრებო ფაიერბოლი ვესროლთ რომ მოკლას აქ ბომბერი. ჩვენიერია, ჩვენიერია, 69-ზე დარჩა სულ რაღაც.
და აქ იმქენო ტაუერია, რა თქმა უნდა, საჭირო რომ ჰოგრაიდერი აღარ მიუშვათ ტაუერზე და რა თქმა უნდა მეიჯი აღარ მოვაყენებინოთ. დარჩა 20 19 წამი უკვე ამ თავარი დროის დასრულებამდე და გოლები გაუშვათ. როგორც იცით, გოლები არის საკმაოდ ძლიერი, როდესაც ფეთქდება, ასე ვთქვა, იყოფა, საკმაოდ დიდ დემეჯს აყენებს თავერამდე. აქ უაზროდ გამოიყენა რაკეტა და უკვე რა თქმა უნდა გვაქვს შანსი რომ ავიღოთ თავერი და რა თქმა უნდა მოიგოთ აქ ზაპია. საჭირო რა თქმა უნდა და მოგებულია მეგობრებო ეს შეტევა, იმიტომ რომ რაკეტა გამოიყენა ძალიან უაზროდ. ამ შემთხვევაში ნახეთ უკვე გადავით შეტევაში ძალიან ძლიერად და კი რა თქმა უნდა მოგებულია ეს შეტევა ფაიერბოლის ვესლოთა. შვენიერია მეგობრებო, შვენიერია რა თქმა უნდა. სულ ეს იყო დღეისთვის, პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ ვეცდები რომ მალე დავდო, როგორც ხედავთ ვარ სოფელში ისევ ჩასული და რამოდენიმე დღეში დავბრუნდები თბილისში და გადავიღებ ჯეტია ხუთს მეგობრებო, თქვენ საყოველ ჯეტია ხუთს, რომელსაც ბევრი ითხო და ამ შემთხვევაში გავხსნათ Crown Chest-იც, ამოგვივიდა 625 გოლდი, შემდეგი არის ჯემი ამოგვივიდა 2, Skeleton Barrel-ი, Ice Spirit-ი, რომელიც კაია და რაკეტა და ასევე ამოვიდა კლონი. აუ დღეისათვის სულ ეს იყო, დალაიქეთ ვიდეო. ამ ჩესტებსაც ვაგროვებ ჯაიანთი, ასევე ქოსტებში მაგ ლეგენდარი ჩესტი და რა ვიცი, მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.